მე ვარ რეზო რობაქიძე, მეტყევე იმერეთიდან. მე მოგიყვებით ჩემს პროფესიაზე. ჩემი საქმიანობა გადავწყვიტე, იმიტომ რომ ძალიან დიდი კავშირი მქონდა ბუნებასთან და ტყესთან. ვიზრდებოდი სოფელში, სადაც ჩემი ოჯახის წევრები ჩართული იყვნენ საქმიანობაში, რომელიც უშუალოდ კავშირში იყო ბუნებასთან და ტყესთან. დავიწყე მეტყევედ მუშაობა. მოვხვდი ძალიან კარგ ადამიანებთან, ძალიან გამოცდილ ადამიანებთან და ამ ხალხმა უფრო და უფრო შემაყვარა ეს საქმიანობა. მეტყევის პროფესია განსაკუთრებულია და სხვა პროფესიებიდან გამორჩეულია იმით, რომ მეტყევე ყოველ დღე ახალს და ახალ ცოდნას ღებულობს. ძალიან მახარებს, რომ ბოლო პერიოდში ბევრი ახალგაზრდა შემოგვიერთდა. ჩემი პირადად მიღებული ცოდნა იმ ხალხისგან, რომელმაც ძალიან დიდი გამოცდილება და პროფესიონალიზმი გაგვიზიარეს, გადავცეთ იმ თაობას, იმ ახალგაზრდა თაობას, რომლებიც ეხლა შემოგვიერთდებიან. რაც უფრო მეტი შემოგვიერთდება, მით უფრო კარგი იქნება ჩვენი და ჩვენი საქმიანობისთვის.